შეიძლება მოკვეთრათ მოახერხოთ წამლების ფასების დაცვა. ეს უბრალოდ პირდებოდა. ჩვენ თავის მომა საქართველოს რეალურად დავიწყეთ მედიკამენტებზე მონოპოლიის ხრევა. შედეგად, ათობით ძირემეწარმე და ათასობით პაციენტმა უკვე მიიღო იაფი და ხარისხიანი მედიკამენტები თურქეთიდან. 31 ოქტომბრიდან ჩვენ საბოლოოდ გავაუქმეთ ყოველგვარ შეზღუდვებს მედიკამენტების იმპორტზე. შედეგად, ფასები 70-80% შემცირდება. იაფი მედიკამენტების შესახებ დამატებითი ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს freegeorgia.gr.